დღეს სტრასბურგში ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში სწორედ 2006 წელს განხორციელებული მასობრივი დეპორტაციის გამო რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა გაიმართება. არსებული ინფორმაციით დღევანდელი მოსმენით საქმეზე პროცედურული და შინაარსობრივი მუშაობა დასრულდება. სტრასბურგის სასამართლო კი გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში გამოაცხადებს. საქართველოს მიერ მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების უკანონო დეპორტაციას ეხება. ქართველმა მხარემ სტრასბურგის სასამართლოს 2007 წელს მიმართა.